Sugdidis parki არ შეესამავება იმ ნორმებს, რომლის მიხედვითაც როგორც წვიმიანი ისე მზიან ამინჩი მოქალაქეები შეძლებენ დასვენებას. Და ასევე კინოთეატრს თავისი ფუნქციები აქვს დაკარგული. Მართალია, ზუგდიდში პარკების რაოდენობა გაიზარდა, მაგრამ ამის მიუხედავად ისინი მაინც გამოუყენებელია, ვინაიდან ზიან ამინჩი შეუძლებელია გამოსვლა და დაჯდომა, თუნდაც დასვენება, რადგან არ არის ჩრდილი, არ არის ისეთი გარემო, სადაც შეგვიძლია დავისვენოთ, ასევე წვიმიან ამინჩი, რა თქმა უნდა, გამოუყენებელია ეს პარკი და ეს მხოლოდ ვიზუალური სილამაზისთვის არის.